ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმის განხილვა გრძელდება თბილისის საქალაქო სასამართლოში. ამ წუთებში მკვლელობაში ბრალდებული გიორგი კაჭკაჭაშვილისა და მამუკა ბაღდავაძის ხდომა მიმდინარეობს. რამდენიმე საათში კი ძმებ მიიქაძეებისა და მათთან ერთად ბრალდებული გიორგი ჯოხაძის ხდომაა ჩანიშნული. ეს პირები გამოძიების ვერსიით მკვლელობის შეკვეთასა თუ სხვა სახის შემხებლობაში არიან გელაუძილაურთან, რომელიც ჯანგველაძის მკვლელობაში დამნაშავედ არის ცნობილი და უვადო პატიმრობა აქვს შეფარდებული. თუმცა ბახუტაშვილი შემოგვიერთდება სასამართლოდან საქმის დეტალებით. ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმე რამდენიმე ეპიზოდად არის გაყოფილი. ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში იმართება გიორგი კაჭკაჭაშვილისა და მამუკა ბაღდავაძის წინა სასამართლოს ხდომა. ამ ხდომაზე მხარეებმა უნდა წარადგინონ მტკიცებულებები და მოსამართლე ნატო ხუჯაძემ უნდა იმსჯელოს მათ დასაშვებობაზე, ასევე ნატო ხუჯაძემ უნდა გადაწყვიტოს დღესვე გადასცემს თუ არა სასამართლოს არსებითად განსახილველად აღნიშნულ საქმეს. მხარეებმა უკვე წარადგინეს და იმსჯელეს მტკიცებულებებზე. დაცვის მხარემ ბრალდების მხარის მიერ წარდგენილი ყველა მტკიცებულება გახადა სადავოდ. გიორგი კაჭკაჭაშვილს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ 226 მუხლის მე-6 ქვეპუნქტზე დავებიან, რაც გულისხმობს ცეცხლსასროლი იარაღის უკანონოდ შეძენა შენახვას, რაც არის ჩადენილი ჯგუფურად, ხოლო მამუკა ბაღდავაძეს გამოძიებისათვის სრულ ინფორმაციის მიწოდებასა და დანაშაულის დაფარვას ედავებიან. ეს კი გათვალისწინებული არის სისხლის სამართლის კოდექსის 360 და 375 მუხლებით. ბრალდებულებს დღევანდელ ხდომაზე პოზიცია არ დაუფიქსირებიათ, მხოლოდ მათი ადვოკატები პოზიციონირებენ. როგორც უკვე გითხარით, მტკიცებულებები, რომელიც ბრალდების მხარემ წარადგინა, დაცვის მხარემ სადავო გახადა და ანალოგიური დამოკიდებულება ჰქონდა დაცვის მხარის მიერ წარდგენილ მტკიცებულებებზე თავად პროკურორ ლევან ვეფხვაძესაც. იმსჯელა ასევე დაცვის მხარის შუამდგომლობაზე მოსამართლე ნატო ხუჯაძემ და არ დააკმაყოფილა ის. დაცვის მხარე ითხოვდა რიგი მტკიცებულებების ნუსხიდან ამორიცხვას და უთითებდა, რომ პროკურატურას ის დარღვევით ჰქონდა მოპოვებული, თუმცა პროკურატურის არგუმენტაცია სრულად გაიზიარა დღეს მოსამართლე ნატო ხუჯაძემ და დაცვის მხარის აღნიშნული შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. შესაბამისად, ყველა მტკიცებულება სრულად რამდენიმე ტომად წარმოდგენილი დაურთო აღნიშნულ საქმეს. ჩვენი მოსაზრებით და წარდგენილი მტკიცებულებების საფუძველზე ბრალდების მხარეს მიაჩნია, რომ ამ ეტაპზეც ორივე ბრალდებულის მიმართ არსებობს დაუმტყუნებელი განაჩენის გამოტანის სტანდარტი. მოგეხსენებათ, გიორგი კაჭკაჭაშვილის ბრალი აქვს წარდგენილი ცეცხლსასროლი იარაღის ჯგუფურად შეძენა გიორგი ჯოხაძესთან ერთად მართსაწინააღმდეგოდ და რაც შეეხება მამუკა ბაღდავაძეს, წარდგენილი აქვს ბრალდებად სრულ ინფორმაციის მიწოდებაზე და დანაშაულის დაფარვაზე. აქედან გამომდინარე, ბრალდების მხარე დღეს წარადგენს მტკიცებულებებს და ასევე იმსჯელებს, რატომ უნდა გადაეცეს საქმე არსებით განსახილველად. რაც შეეხება გიორგი მიქაძის, დავით მიქაძის და გიორგი ჯოხაძის წინა სასამართლოს ხდომას, ესეც დღევანდელ სასამართლო პროცესს ოღონდ მოგვიანებით გაიმართება. ორი აქედან ძებნილია, გიორგი ჯოხაძე და დავით მიქაძე, ხოლო გიორგი მიქაძე არის დაკავებული და წარდგება სასამართლოს წინაშე. საქმის განხილვა ამ წუთებშიც გრძელდება თბილისის საქალაქო სასამართლოში. სულ ცოტა ხანში გახდება ცნობილი, გადასცემს თუ არა სასამართლოს არსებითად განსახილველად მოსამართლე ნატო ხუჯაძე. მოგვიანებით კი 3 საათზე ჩანიშნული არის ასევე წინა სასამართლოს ხდომა, ძმებ მიქაძეებისა და გიორგი ჯოხაძის სასამართლო პროცესი. გიორგი ჯოხაძესა და დავით მიქაძეს ბრალდება დაუსწრებლად აქვს წარდგენილი, ისინი მიმალვაში იმყოფებიან, ხოლო გიორგი მიქაძე არის პატიმრობაში. საინტერესოა რა გადაწყვეტილებას მიიღებს მათი საქმის შემთხვევაშიც მოსამართლე, ასევე მტკიცებულებების დასაშვებობასთან დაკავშირებით და საქმის სასამართლოსთვის არსებითად განსახილველად გადაცემის საკითხზე უნდა იმსჯელა.